ხო რომ მოემზადეთ რაღაცისთვის ახლა აიღეს ადამიანები ხალხი და ეს ხალხი ყველა რო არ ყავს დღეს არამე გაქვთ მომზადებული ამის შეთ ყველა მოგიყვანდი არ ვიცი რა რაც მოვიფიქრეთ არ ვიცი ისეთი რაღაცები მოვისმინეთ ესი საოცრებები და შეფასებები ანუ ჩვენ შეფასებები გოდი შოქში ჩავაგდოთ აი მე მართლა შოქში ვიცი რა სხვათა შორის ჩვენი შოქში ჩაქცევა ჩააგდება ესეთი რთული ესეთი ადგილი აღარა დამიჯერე ჩვენ მოახერხებ. ნიკა, არადა ბროქში. ნიკა, შეგეძლო პარულს ეს ვერაფერი. ვიცი რომ ძალიან გიყვარდით და დღეს მე მგონი ვშვიდობები ნახოთ. აი ნახოთ. ნიკა, მე მერე ნიკა, ჩემ ნახატებს განახებ მერე. და ეხოზე რომ იყვა. ეს ისეთი ოსტატობა. აი მე ნიკა, ისეთ მურაბებს ვაკეთებ. შეგეძლო. ეს სამთავში ჩაიზეხარ და დაფასებული. კარგი, თამუნა თქვი? დაიწყე თამუნა. კარაოკე შოუ გვაქვს. არ არის, ბაი, ბაი, ბაი. და ცდელობა, ოღა ქართული ოთარ. ცდელობა გვაქვს. ვიმღერო. 4 გორგუ კონკურსანტი ვართ, 4 კონკურსანტი ენამე ვართ. ოთარ ტატიშვილი. გოგა ბარბაკაძე თათულიედი შერაშვილი და მე არა ცალცალკე ინდივიდუალური ცალცალკე უნდა გვასმენი ნო დავრის კონკურსი აი სადღა პეტილი ხარ ახლა გვასმენი ნო დასახიათ მეთქე ხო ოკეი ერთ სიმღერა სიმღერები გავუძლებ აი აგილოდება ანრი ვინ არის პირველი მონაწილე? მე ბოლო რო ვარ ვიცი. ვაიმე მე. ვაიმე გოგა ბარბაკა. მეც მოვედი. აი მე ჩემო ჩვენ TikTok-ს იცი რამდენი ნახავ. აუ ეს მოვი და ჩვენ TikTok-ს რამდენი ნახავ. დადავირი. ემზადები ჩაჯებრი. აი ემზადები ჩაჯებრი. ემზადები უკვე მე მგონი და ჩვენ ეს დაგიმზადეთ აი ეს რითია. აა კაი. ანუ პირდაპირ ესე დააყენე. და მარტო წითლები შულა შემოგალი შემოგა. არა არა მწვანე შეიძლება აი ეს. არა, მაგრამ არ მგონია დღეს მყანე დაჭირდეთ. დაგასწარი დარბაზი მე ვიქნები. ოხ. კარგი, დარბაზი შეიძლება, ანუ გაქვს გადაყვანის უფლება? კაი, გენას. კარგი, მომისმინეთ ახლა. ეს ეს TikTok-ისთვის უნდა რა. სავარაუდოდ, ხო? ახლა ჩვენ თლათ cover show-ს ვერ ვქაჩავთ. ანუ რას ლაპარაკობთ? ამიტომ იქნება караоке show. караоке show-ის ესეთი, ну, ახლოს არის მაინც. მაინც ახლოს არის. караоке show. караоке. ეხლა cover nair narevi cover narevi караоке show. კონკურსანტები ეხლა ჩვენ წავალთ, ჟიური გადმობრძანდით, გადმონაწილდით აქეთ. პირველი კონკურსანტი იქნება თამუნა ნიკოლაძე დაგასწარით. არა, რატო ვერ გამიგეთ? პატარა თამუნა. გამახნევოთ. ეგიტო რა გავაკეთე ჩვენი ფიქსო აშ და უკარემო ზიჭო მოდი აში დაცი მოკარგად დაგლოცე ტაში და უკარი ამოდის ნათდება ჩემი ოცნება ცხადდება მიხმობდა მე ძახი რა ხდება რა ხდება სიყვარული დაფრინავს სიყვარული არ დადის რატომ მიხმობ რა კიდე შენთან ვარ მარადის ზეგრუბლებში დაცურავს ხება ფიქრის ღადარი თუ სიმღერა დასრულდა მე შეცხლი გადარი გულში ცეცხლი დადარის ერთორი ბავში ბრავო ბრავო ნუ აღნიშნავდი სამსახიობო ნიჩს არტისტიზმი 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 ხო და რაც შეხება ეხა სიმღერას ნიკასი არ იყოს არტისტებს მივაწვებოდი უფრო ხო ისედაც მიწოლილი არის კაცო ამ შემთხვევაში აი ზუსტად ესაუბრებია ჩვენთან ეს იგი ჟიურიში ამიტომ შეფასება ცუდი არ არის მე ვიტყოდი დიახ იმიტომ რომ ნუ რაღაცა ჭარბობს ასე ვთქვათ ხო და რაც შეხება რაღაცა რაღაც ასეთი ადამიანების შემდეგ შეფარდებით ქვენაირი იცი როგორი რაღაც არის? გააგზელე. караоке-ს დონეზე მშვენივრად იმღერე.
караоკეს დონეზე, დიახ, გავაგრძელო ანრი. караოკეში. караოკეში. კი, караოკეს გულისმო. ჩემი ზიამოცანა დღეს იყო караოკე. караოკე, ხო? ახე, ახლა უნდა გაგამხნევო. დიახ, შეფასების ის გავაკეთოთ. ახე, არ აქვს მნიშვნელობა თქვენ როგორ მღერით. თავარია სულ გემღერებოდეთ. დიდი მადლობა. Мотивация ეს ჩემთვის ძალიან დიდი და მე ალბათ караოკეს სულ შევასრულებ. აბა გისმენთ. ძალიან დიდი მადლობა. ხა იმას ფიქრობდი რომ დიახ რატონდა ხო? არა, ისე რო ვთქვათ ახლა ისეთებს ვისმენთ ჩვენს რეალობაში. Ника, вот гуцфелат. Нахи როგორ? Нахи როგორ გაკეთე? Ника, რას ამბობ? თქო ყველაზე კაცი. ანუ აი რა მოხდა, რომ ძალიან მომგებიანი არის, როგორ ისეთი არის მსახიობი, რაღაც არაჩვეულებრივი განწყობა. მოდი ახლა მოვილაპარაკოთ, რას შეიძლება. ვაიმე, დაფერი აიწია. ნიკა უყურე. წითელი დაგიწერეს. დაუწერეთ? ახლა შეიძლება. ვაიმე. ანრი დაუწერე? ვაიმე. მე ფიქრობ ჯერ. ნიკა მწვანე. მწვანე? ანრი? ვაიმე. ვაიმე, ორი თორი. დარბაზმა უნდა გადაწყვიტა. დარბაზი განაგდე უცებ. ო, დარბაზი მოდი. მე რა ოფიციალურია. დარბაზის გადაწყვეტილებით ქალბატონი თამარი გადადის შემდეგ ეტაპზე. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ კონკურსანტს გამოუშვებთ ახლა. კაცრი ეს ჟიური, ვინ ამბობს რომ კაცრიაო? караოკეს უფლება მომცეს ცხოვრების ბოლომდე. ანუ ვინ მარტო როინებს? ზია მაგ ცხოვრების ბოლომდე. აი ისიც. აი გოგა ისე კარგად ვღერი. მე საერთოდ არ ვღერი. შორის ნათება დამწვა და დამანება მა შორის ნათება დამწვა და დამანება ანათე და კარგი ხარ მაგრამ მე ასმარი ხარ შემი ის მინდა შენ ის ხი საკმარისია მადლობა აღარ მინდა Браво! Ара, ну рагитка. მე ახტოვანებული ვარ მეორე куплеტი პირადად. მეორე куплеტი და დამეწესე. ხო. იცით რა არის? როგორც نيكოლოზი არაერთხელ იტყოდა, მე ბევრი სპექტაკლი მაქვს ნანახი. ჩემი შესრულებით და მე ვთვლი რომ თქვენ ხართ ფენომენალური მსახიობი. ამას ყოველგვარი ხუმრობის გარეშე ვამბობ. და სხვა სცენაზე არ დაგინახო კენედრე. დიდი მადლობა. გაგიცხრათ, აბა წარმატებას გისურვებთ. ახლა ჩაეხი მაგის ნომერი. მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. უღრმესი წარმატებას გისურვებთ თქვენ ამ ბავში, აი ამ ბავში. დიდი მადლობა, აი ამ ბავში. აი ამ ბავში. აი გარეთაც აი ამ ბავში შევხვდები. ანდრი მადლობა. ანდრი ხო, ანდროს დაგავიწყო. გავაგდეთ და უნდა ჩახუტო. უნდა ადი და ჩა. ეხლა ჩავეხუტები რა პრობლემა. ეხლა აღარ გვინდა. შემდეგ მონაწილე ჩემ. შემდეგი კონკურსანტი ჩემია. ატული მიდი რა. შეიძლება თქვა, ცოტა ვღელავ. მოკლედ რა ხდება ეხლა? მე წინა სიტყვაობას გავუკეთებ ამ სიმღერას. ჩვენი ფორმატით არ არის გათვალისწინებული. აი, ნახეთ რა შეა საქმე. თვითონ რეპერტუარზე მინდა რომ ხაზგასმა გავაკეთო და არა ჩემს რაღაც ვოკალურ შესაძლებლობებზე, ეს ყველამ კარგად ვიცით. ვისაც გინდათ, როგორც გინდათ, ისე მიიღეთ. გნებავთ ავად, გნებავთ კარგად. მე მინდა რეპერტუარს გავუსვა ხაზი და მხოლოდ და მხოლოდ ჩემი სათქმელი იყო, აი რეპერტუარი ლიზა. მიუხედავად იმისა,
რომ ფანტასტიკურად ღერით. ანრი, კახა, ნიკა. ვერც ერთმა ვერ გაბედეთ. ვერასოდეს ეს გემღერათ და ხელი მოგეკიდათ ამ რეპერტუარისთვის. აი მე გავბედე. ეგრევე გასაგდებია. არა, ერთი წუთი. ერთი წუთი. ეგრევე ეგრე როგორ ელაპარაკებს? ჩვენ ვერ გაბედეთ ეს რეპერტუარი, მე გავბედე. ოღონდ გიმღერებთ. მეცაც გეტყვით ერთ-ერთ სერიალში ერთმა პერსონაჟმა ამ სიმღერით როლიც კი გახსნა. გიმღერებთ მოკლე ვერსიას. იმიტომ რომ ბოლომდე არ ვიცი. იმიტომ რომ ტექსტი ესეთია. მოდი ეგრევე ჩავეხუტები. ტექსტი ესეთია რაღაცა ორი ხუტებელი კანდიდატია. მოდი ეგრევე ჩავეხუტები რა. მოდი. არმატებას ხარ. არიმღე როს პირდაპირ აი მიხრა მოხრა და ეგრევე. მე მაინც განსაკუთრებით მგონია რომ ნიკა ეს შენ მოგინდება ამის ორკესტრით შესრულება. გაორკესტრი და ძალიან გთხოვ დამიძახე. ციო ძალიან გვაჭერს ეს კონკურსი. ციო გელაპარაკებიღო დამიძახე. ნიკა შენია ეს. მაინც სიხარულს დაეცე. ზანთემების მორევში დაგეგზებ არ ვიცი დღეიდან ვინ უნდა მიმარდეს არ ვიხარ მომიტანს უთვალავ მიხარკეს შველ შორის ჩამგარა რაც შორდები მითვეღარ გებლები ბრავო ბრავო იდე ჩაგეფუტე ვიჯონ ძალიან მაგარი ცხოვრება აძლევ კარაოკეს ელი ცხოვრება აძლევ კარაოკეს უფლება. აი, ხედავ როგორ სიბარ კარაოკეში არის. არა, თქვით რეპერტუარი გავაცოცხლე. აი, შოქში რა. იცი რა, სტერეოტიპები დაარღვია, რის იცი, რომ გონია რომ აი მუსიკა და ვოკალი ერთად უნდა იყოს. მაგრამ მომეწეოდა. აი, რაიცი ალბათ. ისი. ნუ შეეთქვათ საათობით რომ მუშაობ. გამოიჩარა დამემდინარე რას ისო რა ტონალობა არის ტონალობა აწიე დაწიე ვიზა ხო ეხა შენ გამომაცლებდი თან ორგანულად აკეთებდა მე აი წვა მე ამაზე იცი რამდენი ვიმუშავე ორგანულად რო გამეკეთებინა გადასული ხარ მაყურებელი დარბაზი მიდი დარბაზი არავითარე დარბაზი დიდი მადლობა ლიზა გაჩუქდა ამ სიმღერას არი დარდო შენ სიმღერეს მადლობა მოგესალმებით შენ დედამ ხო დაგირეკა? მე დედამს ჩაწყობილია. დედა ჩემმა ხო დაგირეკა? კი, ჩაწყობილი აქ დედას. დანარჩენებს გახსოვდეთ, რომ ტომოგრაფია ყველას გვჭირდება. და საჭირო კაცი ხარ. რაც უფრო ასაკში შევდივარ, მით უფრო გვჭირდება. ტომოგრაფია და ვისაც პროფესიული გვაქვს ფორტეპიანოსთან ძივარი. წელი რომ ქივა, ხო, დიახ. გასტორდი ბეჭებში გენაცვლა. საიდან დაიწყო აი მარილები. Je ne l'entends pas Elles est passé que du mois Sans sourire rien de savoir Je t'aïche prends pour toi Aussi ne perds plus jamais Et sur Aïe Aïe!
ესე რომ დავრჩი. ხო, არა, უნდა გამახსენე მარტო ამადგილდა ეს კონკურსი. არა, დავიდა სეცირონაზე. რაღო, გესმინა, ესეთი ფრანგული მოგესმინა. ხო, მეგ მაინტერესებს. მეგობრებო, უშო კარგად გამოჩნდა. მეგობრებო, ნახეთ, ხედავთ, აი ეს შეფასება რას რას გულისხმობდა. როგორ აწუხებს წელი 4-ვეს. 4-ვემ გამამწვანა, ესე იგი 4-ვე საერთ რადიკულიტი. ე ჯავათ. 4-ი. მე 4 და მე 5. მე 4 მე 5. შორის ლატერალური. კი, კი. პროტრუზია 4 მმ. თვაი. ჩავსვავთ, ნუ მე მივა. ჩავსვავთ. მადლობა, აბა მობძანდით ყველა კონკურსანტო. აბა. ნუ აი ამ. კიდე გარჩევე. არაფერს არ გარჩევე. არა, ეხა დავიმშვიდობოთ ნენელა ამ ხალხს, რაცო დავტანჯეთ. თუ მიმიღებ. გავაწვალეთ. და ასე შემდეგ. არა, თქვენ გული არ, თქვენ გული არ დაგწყვეთ, იმიტომ რომ ყველანი ძალიან კარგები და ნიჭიერები ხართ თქვენებურობაში, ანუ კარგად ხართ. ჩვენ კარგად ვართ. კარგად არის. ჩვენ კარგად რომ ვართ. გადასარევად ვართ, ცხოვრების გონზე. ყველას თავის ადგილს მიუჩენს, ა? რა თქმა უნდა. ცხოვრება. ცხოვრება. ამასობაში მოკლედ მე ვიცი, რომ ამ cover show-მ სრულიად ჩვენგან დამოუკიდებლად ძალიან დიდი ეფექტი და ფურორი მოახდინა უკვე და დარწმუნებული ვარ, რომ ბოლომდე ესე გამოყვება ტელემაყურებელი, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს მოისმენთ, ძალიან ბევრ საინტერესო ისტორიას გაიგებთ და მე ძალიან მიხარია, რომ კიდევ ერთხელ აი ამ არაჩვეულებრივ ჩემს უძვირფასეს მეგობრებთან ერთად მომიწია აი ამ პერიოდის გატარება და კიდევ ბევრი ნიჭიერი ადამიანის აღმოჩენა და მე ძალიან מחარებს და დიდი მადლობა თქვენს რომ დღეს გაგვაზიარებინეთ ეს ცოტა გაგტანჯეთ ცოტა გაწვალეთ მაგრამ მადლობა რომ მოხვდეთ გასავალია TikTok-ი გადაღებული გადაღებულია და ეს უშვენიერესი მეგობრები ლიზასი, ლიზა ბაგრატიონი იყო ჩვენთან სტუბრად, მეგობრებთან ერთად. ვინ არიან ახლა ჩემი უშვენიერესი მეგობრებიო? ნიკა ნიკვაშვილი, კახაბერი და ჩემი ანრი ჯოხა. მადლობა, შეხვედრამდე. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ ერთ პირას შევხვდით.